ეთერშია ახალი ექვს დორის რაიონის სოფელ შინდიში პრემიერ-მინისტრ ვანო მერაბიშვილის მეურნეობა წოდებულ ტერიტორიაზე მოსავალი დაფუჭდა. პრემიერი კი ამ დროს სოფლების მოსახლეობას აქტიურად ხდებოდა მოსავლის მოყვანისა და ექსპორტის გზებზე ესაუბრება. რა ხდება სოფლის მეურნეობის კერძო სტრუქტურის მეურნეობაში, რომელიც 250 ჰექტარზეა დაშენებული და რატომ ფუჭდება მოსავალი? დადრები საინფორმაციო პორტალმა ქართლი ჯიმ გაავრცელა. ეს მეურნეობა მაღალტექნოლოგიური სისტემით ირწყვება. შინდისელების თქმით, ტერიტორია და მოსავალი პრემიერ-მინისტრ ვანო მერაბიშვილს ეკუთვნის. მერაბიშვილის არის. პირველი პირი იყო იმ ნაკვეთში და იმანარეც ის ვისია. კი, ვიცი რომ მერაბიშვილთან ამუშაობენ და ძირითადად ვისია არ ვიცი. მეცხრე არხის გადამღებ ჯგუფს ადგილზე შეპესე ლოპოტას ველის მენეჯერი დავით შუბითიძე დახვდა. მისი თქმით, 100 ჰექტარი სოფელ შინდისში ლოპოტას ველმა 3 წლის ვადით ადგილობრივებისგან იჯარით აიღო. თავდაპირველად მენეჯერმა გადაღების ნება დაგვრთო, მაგრამ მას შემდეგ, რაც ჩვენს ობიექტივში გაფუჭებული პამიდურები მოხვდა, ტერიტორიის დატოვება მოგვთხოვა. კასპის მუნიციპალიტეტის ოფიციალურ ვებგვერდზე ვკითხულობთ, რომ ახლახან სახელმწიფომ შეპესა ლოპოტას ველს 14 მილიონი ჩითილის დამზადება შეუკვეთა. ეს არის თანამედროვე სტანდარტების ჩინური წარმოების სათბური დაწვიმებითი მორწყვით, მცენარეთა დაცვის საშუალებების შეტანით და გაგრილებით. ნათქვამია კასპის მუნიციპალიტეტის ვებგვერდზე 13 ივლისს გამოქვეყნებულ ინფორმაციაში. ვანო მერაბიშვილი, რომელსაც შინდისელები მეურნეობის არაოფიციალურ მფლობელად ასახელებენ, მოწეული მოსავლის დასაბინავებლად უკრაინასა და ბელორუსიაში დიდი სამაცივრე საწყობების დაქირავების აუცილებლობაა. ბლობაზე საუბრობს. ჩვენ გადაწყვეტილ გავაკეთოთ სპეციალური კომპანია, რომელიც მოეხმარება ბიზნესმენებს და გლეხებისგან ჩაიბარებს ვას. ჩვენ გვინდა დიდი საწყობი დავიხილავოთ ბელორუსიაში, ძალიან დიდი საწყობი, სადაც იქნება ყველაფრის მინუსავოიც იქნება, პლუსავოიც იქნება. სახელმწიფოს აგრარულ პოლიტიკას არათანმიმდევრულად მიიჩნევს ექსპერტი ეკონომიკის საკითხებში თენგიზ შერგელაშვილი. ამბობს, რომ მოსავლის მხოლოდ მაღალტექნოლოგიურად მორწყვა საკმარისი არ არის და სოფლის მეურნეობაში ბოლო წლებში განხორციელებული ყველა პროგრამა მხოლოდ საჩვენებელი იყო. რაღაცა კომპონენტი მოგვარებულია, მაგრამ მთლიანობაში არ იძლევა ეს იმის საშუალებას, რომ მიღებული იქნეს ნორმალური მოსავალი. არსებობს პრობლემა, არ არის მცენარეთა დაცვის საშუალებების შესაბამისი გამოყენებული ალბათ. უფრო მთავარი არის მთლიანი პოლიტიკა. მთლიანი პოლიტიკა არის არასერიოზული. შინდისის მეურნეობის მაგალითის მიუხედავად, პრემიერი აგრარული დარგის განვითარებისა და მოსავლის გასაღების საკითხებზე შეხვედრებს აქტიურად განაგრძობს.